დღეს იმ პოლიტიკოს წარმოადგენს ხალხი ხას უჭერს. ქართველი კაცი ის ტელევიზიას ვინც მართავდა იმ პოლიტიკოს ადამიანი ხო ვინც იარაღი დააჭენა ღვთისმშობელს და თავში თქვი ასრულნა და ეს გაგვიშარჟეს ღვთისმშობელი. ადამიანმა საკუთარ შვილს ენა არ ასწავლა და ამაყობს ამით ვიდეო მანახეს რომ მისმა შვილმა ენა არ იცის, ქართული ენა არ იცის და ამით ამაყობს დედაც ქართველი ყავს, მამაც ქართველი ყავს და საქართველოზე გვესაუბრება და ქართველობაზე საუბრობს. შვილებმა ენა არ იციან, ადამიანს როგორ უნდა გძულდეს შენი ენი და შენი ქვეყანა, რომ შენ შვილს შენი ენა არ ასწავლო. ფერეიდანში ქართველებმა, ფერეიდანში, ირანში გადასახლებულმა ქართველებმა 400 წელი ენა შეენაშვი ვიცი რა დევნაში და რა წამებაში? და მე აი მართლა აი ყველა ემიგრანტზე ვლაპარაკობ და ყველა შემირცხვენია ყველა ქართველი, ვინც საკუთარ შვილს ენას არ ასწავლის. შენ ღმერთს შენ ენაზე უნდა ესაუბრო. ეს ენა ამ ენის გამო იცით რამდენი სისხლი დაიღვა რა? და მე ვერ დამაჯერებთ ადამიანს იმას სამშობლო უყვარს, რომელიც საკუთარ შვილს ენას არ ასწავლის. ქართულ ენას. ენას ითაც ეს წირვა როცა აღესრულება. იმ შენმა შვილმა რა ენაზე უნდა მოისმინოს წირვა? აი, ღვთისმსახურება რა ენაზე უნდა მოისმინოს? და დღეს ეს ადამიანები არიან ქვეყნის დამცველები და ერის დამცველები. თუ ადამიანმა საკუთარ შვილს ენა არ ასწავლა, შენ ქვეყანას მიხედავს ის, შენ შვილებს მიხედავს ის და შენ შვილებს მოუვლის ეგეთი ადამიანი? საკუთარ შვილზე არ უნდა ენის სწავლება, ანუ მისთვის ეს ენა არაფერს არ ნიშნავს. ენა რომ ამას ნიშნავდეს, იმბავს რა ენაზე ელაპარაკებოდი, ხო ერთი თვის რო იყო, ორი თვის რო იყო, სამი თვის რო იყო, ერთი წლის რო იყო, ორი წლის რო იყო, რა ენაზე ელაპარაკებოდი? დედა და მამა ინგლისურად ელაპარაკებოდი? მე რა უცხოეთში გაეზარდა შენი შვილი. შენ შვილს რა ენაზე ელაპარაკები? შენ შვილს რა ენაზე ესაუბრები? არ გიყვარს ეს ენა, არ გიყვარს ეს ქვეყანა. საჭიროებაა შენთვის ქვეყანა. და გამოსაყენებელია ეს ქვეყანა. მინდა ამაზე დააფიქრდეთ ყველანი, აი დააფიქრდეთ ყველანი. ეს სარწმუნოება, ეს ღირებულებები, ფასეულობები, ქრისტიანულ ფასეულობებზე დგას ეს ქვეყანა. ის ევროპა იმიტომაა კარგი რომ ქრისტიანულ ფასეულობებზე იდგა. მაგიტომ გვინდა ჩვენ სულ ევროპა. მაგიტომ გარბოდით, თორემ მუსლიმანებს თავს დაუხრიდით და ვეთყოდი რომ თქვენთან გვინდაო, მაგრამ მაგიტომ გვინდოდა იმათა რომ ქრისტიანული ფასეულობები გქონდათ. და სადაც ეს ქრისტიანული ფასეულობა არ იქნება, იმასთან რა გინდა? აგერ ბერძნევს ამდენჯერ თქვი, მამად პავლოვის ისა მიაღებინეს კანონი ერთქესიანა ქორწინება. აგერ უკრაინა მიიღებს ამ კანონს. ერთქესიანა ქორწინების, აგერ რა უქნეს უკრაინას, განადგურდა ქვეყანა, მოისპო ქვეყანა. და ახლა შეარიგებენ და დაამთავრებენ ომს. თვითონ საელჩო გაიყვანეს